გამარჯობა, მე White Stone ვარ, ეს კი Brawl Stars-ია და რა ხდება Brawl Stars-ში. 28-ე, კიდე 29-ე სეზონი გამოვიდა და 28-ე სეზონის იმას მახსნევინებს, ასე ვთქვათ, რევარდებს. აქ გვერდით ჩვენ ყავს კლესი, როგორც ხედავთ, მოდი გავხსნათ ეს რევარდები. 1000 კრედიტი მოემატა კლესისაც და ერთი ლეგენდარი თადროფი. მოდი ვნახოთ ლეგენდარიდან რას დავაგდებთ. მე მინდოდა დავგდო კრედიტები ლეგენდარიდან. კრედიტები მინდა. და არა, რა არის ეს? აა! უმაგრესი ფრენკის სკინი. რატომაც არა? მაინც ყოფს კრედიტების ყოფნის. კრედიტები არ ყოფნის პრინციპი ჯერებით უნდა ვიყიდო, მაგრამ კარგია, მაინც ნორმალურია. კლენსი იყიდე ახლავე, მაგრამ ვერ ვიყიდე ახლავე. ნუ ყველაფერი არის აქ, აი ბოქსებით წავიდა, რა თქმა უნდა. როდის მერე იყო ამას გვაძლევდნენ, არ მახსოვს, რა ვიცი. მისიებიც წაიშალა. Brawl Paint არ უნდა დაემატა, ას კი Paint Brawl-ი დაემატა. ამასაც საუცილოდ ვითამაშებთ. ასე შოპში რა ხდება ახალი, სანამ კლესის ავიღებდეთ, ყველაფერი უნდა ვნახო. ანუ აქ ისევ არის კლესი 61 ლარად, კიდე არ ვიცი რატო. ახალი ძველი სკინები, ნუ ახლაც გამოშვებული ძველი სკინები, Hyper Charge-ი 15 coin-ით. მაინც ავიღოთ, რა ვიცი. რა მნიშვნელობა აქვს? ავიღოთ, ოდი მედია ძალიან აგაჭირდება, თამაში სერვერები ჭედავს ზოგადად და იმედია ახლაც შოპს რამე არ დაემართება, როგორც იმართებოდა ხოლმე. ახლა კიდე აქ გზარი. სკინებში რა მეხდება, განსაკუთრებული? გაჭედა ისევ. ანუ არაფერი არ ხდება, დიდი ახალი სკინები არ არის. ეხლა გადავიდეთ. აქ. გავხსნათ ეს, გავხსნათ ეს. შემდეგ ეს. ავიღოთ ყველაფერი. ამდენი coin-ი, შემდეგ გადავიდეთ. აქ და ავიღოთ შელი 150. ძალიან კარგი, მშვენიერი. შემდეგ კიდე ლეონზეც გვაქვს, რაც კარგია. არა მარტო ლეონზე, კიდე გვაქვს სხვა ბრაულერებზეც, მაქსიმალურად ცოტა რომ დაიხარჯოს. კიდე რა თქმა უნდა აქ ჩესტერზეც აგროვული მაქვს კრედიტები და კიდევ არ ბერიზე უნდა იყოს, არ მახსოვს ზუსტად. კი და ბერიზეც გვაქვს აქ რამოდენიმე კრედიტი, ნუ არც ისე ბევრი, წესით მეტი კრედიტი აღარც მაქვს. ზუსტად არ ვიცი, რაინც გადავამოწმოთ. აქ სპაიკზე ხო ახალი გაჯეტი დავაგდე გუში. ეს არაფერი. ხო, მეტი არც მექნება, არც მახსოვს. ხო, აი, რომელი ბრაულერიც არ გავიხსნა, უკვე 60 ჯემად შემიძლია ვიყიდო თავისუფლად, ამიტომ რა თქმა უნდა, აბარასვიზო. კლენსი გახდება ჩემი ბრაულერი და ეგრევე ყველა ბრაულერი ყავს კიდევ 26-დან 26 მითიკი. გადავიდეთ ბრაულერებში. მოსტროფი რა გვინდა? მოდი ჩოლები დავაყნოთ, როგორც არის ხოლმე. ახო, ნუ აქ მოდი ბალე მიიღოს. იყოს, არა უშავს. ესე ჩვენი კლესი ახალი ბრაულერი, ახლა მოდი გავმაქსავ ამ ბრაულერს. მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე და ბოლო მე-11 პავერი. არის გამოსული 11 პავერზე არის, საერთოდ მისი სკინი
ასე ვერ ვიყიდით ეგრევე, იმიტომ რომ არ შეიძლება, არ არის ჯერ გამოსული. ავირჩიოთ Paint Brawl-ი, ესეც ასე და ვითამაშოთ Paint Brawl-ზე. ანუ სანამ თამაში გადავიწყდეთ, მეთანადად ითამაშებს დეზენტი, მისი არხი იქნება უცებად აღწერაში და გადადით და ნახეთ აუცილებლად და ასაში რომც არ იყოს მარტივად ჩაწერთ დესენტი და გადახვალთ ეგრევე გამოიწერთ მისი არხი აუცილებლად და გადავდეთ მოდი Brawl Paint Brawl-ზე Paint Brawl-ი ვითამაშოთ გადაიყვანოს ახლა დესენტი ესეც ასე ასეთი მაგარი მაპია და წავედით ვითამაშოთ, ყველაფერი მაქვს მე მზად და ნახოთ როგორი ბრაულერი არის. ჩვენი კლენსი საბოლოოდ Paint Brawl-ში არ შევიდა, მაგრამ დუოზე გადავედით და ნახოთ რა მოხდება დუოში. ოპა, კლენსები, საკმაოდ ბევრი კლენსია, იმედია არ აგვიჭირდება მათთან თამაში. ჯოჯოი და ჩანს ნელი ბრაულერია. ცალკეც გავტესტავთ ამ ბრაულერს. მაგრამ ჯერჯერობით აქ გვინდა გავტესტოთ, კარგია, ერთი ბრაულერი მოვკალით. ზემოდან პაიპერი გვიწევს და საინტერესოა. გადარჩება თუ არა პაიპერი, ან ჩვენ გადავრჩებით თუ არა, ტესტა ქარი, პაიპერი არა. დეზენტისთან წავიდეთ ახლა, მაგრამ ძალიან ელი ბრაულერია კლენსი, როგორც ჩანს გჭირდება. მოდი ასე ფარი ჩავირთეთ, პლუს აქ ვისროლოთ და კარგია, დეზენტი მოკლა პაიპერი. 7 ფარ კუბი გვაქვს და იქ კიდევ არის კლენსი, ორი კლენსია, მაგრამ ისინი უფრო ძლიერები არიან, იმიტომ რომ მე სილვერზე არ ვარ ჯერჯერობით. ამ მომენტში მე და დესენტი დიდი ხანი ვაბრძოლებოდით ამ ორ კლენსის. ამასობაში მე დროს ვხელთებ და განახებთ წინა ვიდეოში პირველ კომენტარს. ესეც ის კომენტარი, თუ არ იცით რატომ განახებ ამ კომენტარს, ყველა ვიდეოში პირველი კომენტარი რაც იქნება მოხდება შემდეგ ვიდეოში. ამიტომ გაგწუხეთ ზარისხი დაკიროთ. ეგრევე გადმოგვიდეთ ჩემს ახალ ვიდეოებზე და დაწეროთ კომენტარი. იქნებ თქვენი კომენტარიც მოხდეს შემდეგ ვიდეოში. წავაკეთ. არა უშავს. ძალიან კარგად ითამაშეთ ეზენტიმაც. და ვფიქრობ ზოგადად კარგი მეჩი გამოვიდა. და წავდეთ play again-ით. ო აქ ოგვიწია ამის ჩართვა. საკმაოდ დიდი დემეიჯი გავკეთა და დენტიქით არის, სამწუხაროდ დავტოვეთ ერთმანეთი, ასე მოგვიწია, თორე გვიტევენ და სამწუხაროდ მომკლა კიდეც. აქ უკვე ჩემბრალია, ვერ ვთამაშობ კლენსით ნორმალურად, იმიტომ რომ ახალი ბრავლერია და მისაჩვევია დენტის. ну артизентის ყავსელია მაღალ რანგზე, 10 რანგზე ყავს მგონი მეისი. მაგრამ მაინც რთულია თამაში. დეზენტი ისე უცოცხალია. საკმაოდ რთული ყოფილა კლენსით თამაში, რადგან არის მასეთი ძლიერი ბრაულერიც. და კიდევ მოკვდის. ეს უკვე ჩემბრალია. დეზენტი კარგად თამაშობს. აგო რა ლაიქებ, მაგრამ არა უშავს. თავად დეზენტის თასებია კლდება. და აქ უკვე star drop-ი გავხსენით. ბრაულერს ცვლის როგორც ჩანს. ოპა, საკმაოდ კარგი სკინი აქვს კოლეძე ჩემთან. ჩვენ კიდევ ერთი კლენსია, იმათან არ არის საერთოდ კლენსი, სამწუხაროდ გაუჭედა როგორც ჩანს დეზენტის, მაგრამ არ აუშავს, აი ახლა გამოვიდა ისევ. სამწუხაროდ ჯერ გვიგებენ, მაგრამ არ აუშავს. აქ კარგად მოვკალით ჩემი აზრით, აქ უკვე გადავაგდოთ სუპერით.
და აქ უკვე ასე შემოვიაროთ ლამაზად თლიანად ყველაფერი. აქ კოლც უესროლოთ, კარგია რომ მოკალით, პლუს გადავედით შემდეგ ლეველზე, კიდე მოკალით. ფენბროუსი უკვე კარგია, როგორც ჩანს კლენსი, ფენბროუსი უკეთესად თამაშობ კლენსით, დუოში როგორც ჩანს არ იყო დიდად კარგი ბრაულერი. აქ სუპერით შეურაშეთ, გადავაგდოთ, ისე ვავიღოთ, მივცეთ დეზენტის პასი და პრინციპში გავიმარჯვეთ ასეთი ლამაზი ეფექტებით. ძალიან კარგი იყო. ესეც ასე შევდივართ შემდეგ მეჩზე. საკმაოდ დიდი მატჩმეიკინგია ხოლმე, რატო არიცი. მითმოთ ეს ახალი გეიმ მოდია, ახალი ბრაულერია, ეს გადაჭედილი უნდა იყოს და ყოველ წასულს შედიოდეს, მაგრამ სამწუხაროდ არ შედის. რატო არ შედის, არ ვიცი. აქ სამწუხაროდ მოკლეს ჩვენიანი, მოწინააღმდეგე კლენსი აქ, მაგრამ ბაირონი ყავთ და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჰილავთ ბაირონი მას. სამწუხაროდ ჯერჯერობით არც ისე კარგად მივდივართ, მაგრამ აქ ბაირონ შეუტევ, მოკვდება, რაც ძალიან კარგია ჩვენთვის. ეხლა ემბერი სუპერით მოკლათ და ჩვენს მოკლეს, მაგრამ საკმაოდ კარგად გამოიყენა ჩვენმა თიმეითმა ბურთი. ჯერჯერობით ვიგებთ, მაგრამ ისინი ავსებენ თავიანთ ტერიტორიას, რაც მათთვის კარგია, ჩვენთვის ცუდი. სილვერზე გადავედი უკვე და სამწუხაროდ ვერ მოკალი, არა უშავს. ახლა უკვე გვიგებენ, რაც ცუდია, მაგრამ ეგეც არაფერი. ის პრინციპში ალბათ მოგებული აქვთ ამის გამო, მაგრამ ეგ არაფერი. სამაგეროდ ძალიან კარგი ხილი გამოვიდა და საკმაოდ კარგად ვითამაშეთ, გავერთეთ, რაც მთავარია. არა უშავს, საკმაოდ კარგი მეჩი იყო ჩემი აზრით, მომეწონა და რავი, ფიქრობ არც ძლიერი ბრაულერია, მაგრამ ძალიან ძლიერიც არ არის, მაგრამ ნორმალური ბრაულერია. და მოკლედ დავამშვიდობოთ ახლა ჩვენს დეზენტის და დღესაც უსულეს იყო. იმედია მოგეწონათ ჩვენი ახალი ბრაულერი კლენსი, მე არც ისე ძალიან მომეწონა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დეზენტის არხიც იქნება აღწერაში, გადადით, გამოიწერეთ, გამოიწერეთ ჩემი არხიც. კარგად, მომავალში ხვედრამდე.